ხარბი ოქრომჭედელი. იყო და არა იყო რა, იყო ერთი ღარიბი კაცი. დღე და ღამე შრომობდა, ხნავდა და თესავდა, მარგლიდა და თოხნიდა, მაგრამ სიღარიბიდან თავი მაინც ვერ დაეხსნა. მამულის მიწას ამუშავებდა და მის შემოსავალს ბარაქა არ ჰქონდა. ერთ გაზაფხულზე ამ კაცმა შეაბა კავში ხარები და შეუდგა ხვნას. შუადღე გადასულიყო, მაგრამ დასვენებას არ ფიქრობდა. იმ დღეს საშინლად ცხელოდა, მინდორში ბუღი იდგა, ბაიბურიც არსაით იძროდა, კაც სულის მოთქმას კი უჭირდა. უცებ სახნისი რაღაცას მოედო და მიწიდან დიდი ლოდი ამოაგორა. კაცი შეშინდა, ფარსაგი რამე არ იყოსო. ამოათრია ლოდი, მიწა შემოაცალა და რას ხედავს? ნამდვილი ოქროს ზოდია, ორად გატეხილი. შეახვია პერანგში, გაიდო მხარზე და შინისაკენ გამოსწია. მეორე დღეს ერთი ნატეხი ბაზარში წაიყო და ოქრომჭედელს მიუტანა. ოქრომჭედელმა თვალები წამოკარგლა და საწყალი კაცის მოტყუება მოინდომა. ნატეხი აწონა, რომელიც გამოვიდა სამი ოყა. ღარიბ კაცს კი უთხრა, ნახევარ ოყას იწონის, უარგისი ნატეხია, 100 თუმანი ღირსო. ღარიბი კაცის არ იყო ისე სულელი, რომ ოქრომჭედლის ეშმაკობას ვერ მიმხდარიყო. ნატეხი უკანვე გამოართვა და წამოსვლა დააპირა. ოქრომჭედელი არ მოეშვა, მომყიდე და მომყიდეო, მაგრამ ფულის გადახდა კი არ უნდოდა. ბოლოს ღარიბმა კაცმა ხერხი იხმარა, ოქრომჭედელს უთხრა: ნომესი ხელწერილი, რომ ჩემგან იყიდე ნახევარი ოყა ოქროს ნატეხი, 50 თუმანი დღეს მომეცი და დანარჩენი 50 თუმანი შემდეგო. ოქრომჭედელს სახე გაუნათდა, 50 თუმანი იქვე დაუთვალა და ხელწერილიც მაშინვე დაუწერა. ღარიბმა კაცმა ხელწერილი და ფული რომ მიიღო, ბევრი აღარ დააყოვნა. დაავლო ხელი ოქროს ნატეხს და მოკურცხლა. ოქრომჭედელმა ჯერ იფიქრა, ხუმრობსო, მაგრამ როცა შეიტყო საქმე წახდაო, ყვირილი მორთო. ხალხი დაადევნა და ღარიბი კაცი შეიპყრეს. ადგილზე ბოქაულიც მობრძანდა. მან გამოიწია მიზეზი, ოქრომჭედელმა თავისი საჩივარი მოახსენა. ამ კაცმა ოქროს ნატეხი მომყიდა, ფული მივეცი, მაგრამ ოქროს ნატეხი უკანვე გაიტაცა და მიმალვას აპირებდაო. არა, ოქრომჭედელი მართალს არ ამბობს, უთხრა ბოქაულს ხარიბმა კაცმა. მე მაგას თავისი ოქროს ნატეხი ხელში მივეციო. მე როგორ მომცემდა, აგერ თვითონ უჭირავს ხელშიო, თქვა ოქრომჭედელმა. არა, ოქრომჭედელი ახაც არ ამბობს მართალს, ეს ოქროს ნატეხი სულ სხვაა, მიწის პატრონს უნდა მივართვა. თუ არ აგჯერათ, ნახეთ ხელწერილი, მაგას მე ნახევარი ოყა ოქრო მივეცი, ეს კი სამ ოყას იწონისო. ბოქალმა შემოწმო ოქროს ნატეხი და მართლაც სამ ოყას იწონიდა. ხელწერილში კი ნახევარი ოყა ეწერა. ხარბი ოქრომჭედელი გამტყუნდა, ოქროც დაკარგა და ფულიც. მეორე დღეს ღარიბმა კაცმა ოქრომჭედელს თავისი 50 თუმანი უკანვე დაუბრუნა, ხოლო ოქროს ზოდის ნატეხი საკადრის ფასში გაიყო.